თევზის სადაც თავსდება, ეს არის თევზის მიღების ბუნკერი, დაახლოებით 350 ტონა ეტევა ამ ბუნკერში. თევზჭერაში სამი მნიშვნელოვანი ეტაპია, ყველაზე მთავარი, ეს არის თევზის მოპოვება, შემდეგ მისი ტრანსპორტირება დანიშნულების ადგილამდე და შემდეგ მისი გადამუშავება. კომპანიაში რაც პროცესები ხორციელდება, თევზის მოპოვება, ტრანსპორტირება, გადამუშავება, ყველაფერი ხდება ISO 22000 სტანდარტი. და მათი რეკომენდაციებით ყოველწლიურად გავდივარ ჩემოწმებებს აბსოლუტურად, ვიღეთ რეკომენდაციებს, რაც ხარვეზები გოქვა, ასწორებთ შეძლების დაგვარად. თევზის მიღებ ბუნკერში მიღების შემდეგ უკვე უშუალოდ გადავდივართ მის გადამუშავების პროცესზე. ეს არის სახარში სისტემა, სახარში სისტემის უკანაყენია. ესეთი პატარა ბუნკერი, სადაც პირველად ხდება თევზის მიღება, შემდეგ იმ ბუნკერი ნახდება სახარში თევზის მიწოდება, სადაც ტემპერატურა 90-დან 100 გრადუსამდე მეტეობს. ხდება ნედლეულის გადამუშავება, მოხაშვა, შემდეგ ხდება დაპრესვა, როდესაც საპრესი გამოდგარია, ანუ იქითაც ანალოგიურად იგივე სახარში პრესი ორი ხაზია. შემდეგ გადადის დეკანტორში, სადაც ხდება მისი დეკანტაცია, ანუ მასის წყლისგან გამოყოფა ხდება. შემდეგ მასა გადაედინება უკვე ერთ მხარეს, ერთ ხაზზე, სითხე გადაედინება მიმღება ავზში, წყლის მიმღება ავზში. მიმღები ავზის შემდეგ ხდება მისი სეპარატორში მიწოდება, სეპარატორიდან სეპარატორში ხდება მისი სეპარაცია, ანუ მასში არის ცხიმიანი წყალი. სეპარატორში ხდება წყლის ცხიმისგან განცალკევება, ხო ხდები? არსებული ცხიმი, რაც რჩება უკვე პროდუქტი, მზაპროდუქტი, გადაედინება ზეთის ბუნკერში, გარეთგას, დიდი ბუნკერია, სისტემაა, გადაედინება მასში, ხოლო რაც დარჩება წყალი, ჩვეულებრივ ეს არის უკვე ჩამდინარე წყალი, ეს უკვე გადაედინება პირველ სალექარში და ხდება მისი ფილტრაცია. დაახლოებით 4 წლის წინ, ანუ მივაგენით ესეთ მეთოდს, რომ ნახეთ, თუ ის განეიტრალება შესაძლებელია. ცივი წყლის საშუალებით, ანუ კონდენსირდება, გავაკეთეთ ისეთი ავზები, სისტემები, სადაც გადის ეს გადამუშავების შედეგად მიღებული პარი, რასაც აქვს ისეთი წაფისუნი და ამ რეზერვუარებში დავამონტაჟეთ სპეციალური დუში სისტემა, საიდანაც ხდება ამ ცივი წყლის გაფრქვევა და რომელიც აი უშუალოდ პარის გამოსვლის შედეგად ეჯახება ამ პარს, აცივებს და ამ გაცივებულ პარს უკვე სუნი არ აქვს. აი ეს სისტემებია ყველაფერი აბსოლუტურად დასაცხედავ და ყოველწლიურად უმჯობესდება, ემატება და ვითარდება. დავამონტაჟეთ და შევქმნით ესეთი სისტემა, ოზონატორი, რომელიც ჩვენმა ფიზიკოსმა გააკეთა. ხოლმე შეგიძლიათ ნახოთ წამყვანი ქვეყნების ქარხნებში. საქართველოს ასეთ ქარხანაში ადგას ესეთი სისტემა. თუ კიდე 10 ტონა აღრევლებულ თევზს დავყრით ახლა აქა, დავალფოთ ბოლომდე, მისი სუნი 100 მეტრს არ გასცილდება. ეს არის ოზონის აპარატურა, ჩვენი ქარხნის მიერ შექმნილი. ძირითადი დანიშნულება არის ქარხნიდან თევზის გადამუშავების პროცესში გამოყოფილი სუნის გაქრობა. ჩვეულებრივი ჟანგბადი, რომლითაც ჩვენ სუნთავთ, არის O2. ეს აპარატურა გამოყოფს ჟანგბადს, რომელიც შედგება ჟანგბადის სამი მოლეკულისგან, O3, და რომელიც, როგორც ცნობილია, არის ყველაზე ძლიერი მჟანგავი დედამიწაზე. ამ ოზონს, გამოყოფილ ოზონს, ეს აპარატურა გამოიმუშავებს დაახლოებით 1 კილოგრამ ოზონს 1 საათში. ამას ვუშვებთ აიმ მილებში, საიდანაც გამოდის ეს მძიმე სუნი, რომელიც შეიცავს ამიაკს და გექსაგენს. ხდება მათი ერთმანეთთან დაჯახება მოლეკულების დონეზე. ეს ოზონი შლის ამ ამიაკის და გექსაგენის მოლეკულას და შედეგად ღებულობ ნეიტრალურ სუნს. ასე რომ ამ აპარატურის დახმარებით ჩვენ შაშან გასულ სეზონში გავაკეთეთ ამისი გამოცდა. აპარატურა ნორმალურად იმუშავა. სუნის დაახლოებით 30% ამ ოზონმა გააქრო, იმან რაც დღეს ვარ. თუმცა ეს საკმარისი არაა. ასე რომ მომავალში დაგეგმილია ქარხნის ხელმძღვანელობის მიერ კიდე ასეთი აპარატურის რამდენიმე შექმნაც კი.